Sagerši šehvodrambe koalicijs lideri lentehši im opepoda sadac mosakhleoba scina saarčevnu programa gacno. Bizinevoni šuma mkharda mčeretan koalicijs prioritetebze ganat lebaze soplis meurne obis ganvitarebaz da džandas oze ga amakhila kuratreba. Ivani šuma adgilo burvit vitmartu obis mišno obaze si saobra. Šuen mosvidan talian srapat taunagavt ta taugimavt adgilo burvit vitmartu obas. Центридан განისაზრება და განეკარგება მხოლოდ რაოდენობის ფინანსებული გადაეცეს თქვენ რეგიონს. მოგესწრებათ, ლენდაში მაგრამ თქვენ რეგიონია, ჩვენ აუცილებლად შემოვიღებთ კანონს, მაგრამ თქვენ რეგიონებისათვის. თქვენ იოლად მოგითხავს თქვენ არჩეულ დეპუტატს, თქვენ იოლად გეკნებათ საშუალება იმის, რომ თუ გამგეობაში ან საკრებულოში რომელიმე თქვენგან არჩეული დეპუტატი ზუსტად ისე არ მოიცვა, როგორც თქვენ დავალეთ, თქვენ უფლება გეკნებათ მისი გამოთხოვის. სოფლის მეურნეობა, განათლება, და ჯანდაცვა, რაც გახლავთ ჩვენი პრიორიტეტები, რაც ჩვენ გამახსადეთ, ხელისუფლებამ და უსიცილო ჩვენი პროექტი გადაიწერა 4 წელი გამრავლა და ამბობს, რომ ჩვენ 40 მილიარდს დავხარჯავთ 4 წელიწადში. ამდენი ხანია ტრიბუნა მეკითხები, მაჩვენეთ შემდეგი წელიწადი 2013 წელს რა თანხებს მოახლავთ, გინდ სოფლის მეურნეობას მილიარდს, რომელსაც ჩვენ ახსადეთ, გინდ ჯანდაცვას, გინდაც განათლებას, ბიუჯეტი 2013 წლის პრეზიდენტს რა გარკვეული უნდა იყოს და წარმოგენილიც უნდა იყოს, სამი დრო უკვე არის. წარმოადგენენ და მაჩვენეთ წარო.